გულის იშემიური დაავადება გახლავთ ქრონიკული დაავადება, რომელსაც საფუძვლად გულის კუნთის სისხლმომარაგების მოშლა უდევს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით გულის იშემიურ დაავადებას გავრცელების მიხედვით დღეისათვის პირველი ადგილი უკავია. Coronary artery disease remains გულის იშემიური დაავადება ძალიან სერიოზულ პრობლემად რჩება მსოფლიოში. ის არის წამყვანი გულსიზარფთა მიზეზებით გამოწვეული სიკვდილობის მიზეზებს შორის. Related to cardiovascular diseases. It is the number one killer. დაახლოებით საერთო მსოფლიო სტატისტიკას თუ ავიღებ, საერთო სიკვდილობის 28-30% განპირობებულია კარდიოვასკულარული სიკვდილობით და ძალიან დიდი პროცენტი, 50%-ზე მეტი ამ სტრუქტურაში გულისხმობს იშემიურ დაავადებას, როგორც გულის უშუალო სიკვდილობის უშუალო მიზეზს. გულის იშემიური დაავადება, რომ ამის ქვეშ იგულისხმება სტენოკარდია და მიოკარდიუმის ინფარქტი. ის ერთ-ერთი ყველაზე მეტად გავრცელებული დაავადებაა მთელ მსოფლიოში. საკმარისია ისიც ითქვას, რომ სიკვდილიანობანი დაავადების გამო არის პირველ ადგილზე მთელ მსოფლიოში. წარმოიდგინეთ, რომ მსოფლიოში ყოველწლიურად ხვდება 11 მილიონი ადამიანი გულის იშემიური დაავადების გამო და მოსაოდნელია, რომ 2025 წელს ეს ციფრი მნიშვნელოვნად გაიზრდება. ევროკავშირის ქვეყნებში გულის იშემიურ დაავადებასთან ყოველწლიურად დაკავშირებულია სიკვდილის 750,000 შემთხვევა, რაც მოიცავს მამაკაცთა შორის სიკვდილობის 17, ხოლო ქალთა შორის 16%. შესაბამისად, აღნიშნული დაავადება მსოფლიო მასშტაბით ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მედიკო-სოციალურ პრობლემად ითვლება, პრობლემად, რომლის გადასაჭრელად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი კარდიოლოგები ერთიანდებიან. ათმაის საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს, საქართველოს კარდიოლოგთა საზოგადოების და საქართველოს გულის ფონდის ორგანიზებით თბილისში საქართველოს კარდიოლოგთა მესამე კონგრესი ჩატარდა. ფრანგული ფარმაცევტული კომპანია სერვიეს მხარდაჭერით კონგრესი გახსნა და მასში მონაწილეობა მიიღო ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების არჩეულმა პრეზიდენტმა პროფესორმა მიშელ კომაშდამ. Ეს დაყოლ მიმდინარეობს საქართველოს კარდიოლოგთა კონგრესი, რომელსაც ესწრება ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების პრეზიდენტი და ასევე მათ წარმომადგენლები. Ну, нахет, вот ძალიან ხახროვალი პლატფორმა, ძალიან ბევრი ადამიანია მოსული, რაც თავისთავად ძალიან კარგია, საერთოდ ზოგადად კარდიოლოგია ჩვენთან როგორც მედიცინის ერთ-ერთი წამყვანი დარგი არის ძალიან ევროპულ დონეზე განვითარებული და აქედან გამომდინარე ურთიერთობას თქვა იგივე ევროპის საზოგადოებასთან და ჩვენ კარდიოლოგია არის ძალიან მჭიდრო, იმიტომ რომ აქ არის მარტო თქვა ჩვენებიდან რაღაცა ინფორმაციის მიღება, აქ არის ინფორმაციის გაზიარება. I think it is very important that there are ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი შეხვედრები საერთაშორისო დონეზე. მე წარმოვადგენ ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოებას, რომელშიც გაერთიანებულია ევროპის 51 ქვეყანა. თითოეულ ამ ქვეყანას გულსიზარფთა დაავადებების მკურნალობის საკუთარი ტრადიციები და გამოცდილება აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყანათა სპეციალისტების შეხვდნენ და გაუზიარონ ერთმანეთს თავიანთი გამოცდილება ამ პრობლემასთან მიმართებაში. In each of the European countries. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომაც არის, რომ ჩვენგანაც დავდივართ ამ კონფერენციებზე და კონგრესებზე და ვესწრებით და იქიდანაც ჩამოდიან სპეციალისტები, რომლებიც თავის აზრს, თავის გამოცდილებას გვიზიარებენ. რა თქმა უნდა, ეს ორმხრივი დისკუსია, ორმხრივი აზრთა გაცვლა გამოსვლა არის მეტად მნიშვნელოვანი მკურნალობის შემდგომი ოპტიმიზაციისთვის. სერვის ახშირად აწყობს სხვადასხვა ტიპის შეხვედრებს. მაგალითად, წინა კონგრესი კარდიოლოგიის, რომელიც 2 წლის წინ ჩატარდა, მთლიან სერვის მიერ იყო ორგანიზებული, მაშინაც დიდი ძალისხმევა გასწიეს მათ, რომ ორგანიზაცია ყოფილიყო საერთაშორისო დონის. ეხლაც ერთ-ერთი სპონსორია, ერთ-ერთი ძირითადი სპონსორია. სწორედ ასეთ შეხვედრების დროს და დღესაც ბატონი მიშელი, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი კარდიოლოგი ევროპაში, გაგვიზიარებს თავის გამოცდილებას. ანუ ყველა ეს ნაბიჯი მიმართული ეგეთ თქვი, რომ ჩვენ გავხდეთ ევროპული კარდიოლოგიის ნაწილი. აღსანიშნავია, რომ ფრანგული ფარმაცევტული კომპანია სერვიე მჭიდრო თანამშრომლობს როგორც ევროპის, ასევე საქართველოს კარდიოლოგთა ასოციაციასთან. ის მუდმივად მხარს უჭერს მსგავსი ტიპის საერთაშორისო სამეცნიერო ღონისძიების ჩატარებას. სერვიეს ხელშეწყობითვე ჩატარდა საქართველოს კარდიოლოგთა მეორე კონგრესიც, რომელსაც მოწვეული გახლდათ ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების ინდროინდელი პრეზიდენტი პროფესორი რობერტო ფერარი. აღნიშნული სამეცნიერო კონგრესების მიზანი კარდიოლოგიის სფეროში არსებული სიახლეების წარმოდგენა და სხვადასხვა ქვეყნის სპეციალისტებს შორის გამოცდილების ურთიერთ გაზიარება გახლავთ. დღეისათვის სწორედ ერთ-ერთ ასეთ სიახლეს წარმოადგენს გულის იშემიური დაავადების სამკურნალოდ შექმნილი ინოვაციური პრეპარატი კორაქსანი.
გულის იშემიური დაავადების მკურნალობის თანამედროვე მიღწევები და ინოვაციურ პრეპარატ კორაქსანთან დაკავშირებული ახალი მტკიცებულებები პროფესორმა მიშელ კომაშდამ საქართველოს წამყვან კარდიოლოგებს კონგრესამდე ერთი დღით ადრე სატელიტურ შეხვედრაზე წარუდგინა. First of all, I think that we should remind. Პირველ რიგში უნდა შევახსენოთ დავსწრებს, რომ უკვე მრავალი მედიკამენტი არსებობს გულის იშემიური დაავადების სამკურნალოდ. ბეტა ბლოკერები, კალციუმის არხების ბლოკერები, ნიტრატები, რომლებიც ფართოდ გამოიყენება. თუმცა არსებობს დიდი რაოდენობა პაციენტებისა, რომლებიც ვერ ეგუებიან ამ პრეპარატებს და მათთვის ახალი უნიკალური პრეპარატი არის კორაქსანი, პრეპარატი, რომელიც ავსებს ნაპრალს მკურნალობის შესახებ ცოდნასა და მის პრაქტიკულ გამოყენებას შორის. ასე რომ, ეს ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, რომელიც დაგვეხმარება ჩვენი პაციენტების უკეთ დაცვაში. Of knowledge regarding the treatment of coronary artery disease patients. Დღეს პრაქტიკულად სატელიტური სიმპოზიუმის ტიპის შეხვედრა, როდესაც ესწრება ევროპის კარდიოლოგიის საზოგადოების არჩეული პრეზიდენტი ბატონი მიშელ კომაჯდა და აქვს სპეციალური ლექცია სწორედ პრეპარატ კორაქსანზე, ისე რომ ასეთ შეხვედრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ ერთი მხარეა საერთოდ ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაციული მომენტები, მეორე მხარეა ეს იდეოლოგია, რომელიც ჩვენ უნდა გაგვაცხდეს, რათა მოხდეს სწორი რეალიზაცია იმ იდეების. დღეს იმართება ჩვენთან სპეციალური შეხვედრა მგვალ მაგიდასთან. ეს შეხვედრა ეხება ახალ პრეპარატს, ახალ ანტიშემიურ პრეპარატს, რომელიც სინთეზირებული იყო ფრანგული კომპანია სერვიეს მიერ და წარმოადგენს ახალი გენერაციის ანტიშემიურ პრეპარატს. Როგორც ცნობილია, იშემიის დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება გულისცემის რიტმის შემცირებას და სწორედ ასეთი ტიპის პრეპარატები, რომელიც აქამდე არ არსებობდა, იყო გაკეთებული ფრანგული კომპანიის მიერ და ეს კორაქსანი პირველი პრეპარატია, რომლის წარდგენას ჩვენთვის ახდენს დღეს საფრანგეთიდან ჩამოსული სპეციალისტი. ის გვაგვიზიარებს თავის გამოცდილებას ამ პრეპარატის გამოყენების შესახებ, როგორც ანტიშემიური პრეპარატის შესახებ და შემდეგ ჩვენ კლინიკურ პრაქტიკაშიც ფართოდ დაინერგება ეს წამალი. კორაქსანი ძალიან საინტერესო ახალ მიმართულებას იძლევა. ჩვენ შევძლებთ, რომ ეგ წამალი დაუნიშნოთ უფრო ბევრ პაციენტს, ვინაიდან მას აქ ნაკლები გვერდითი ეფექტები. პრეპარატი უშვებს კომპანია სერვიე, ეს ფრანგული კომპანია და მას აქ კიდე ბევრი წამლები, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად გამოვცადეთ კლინიკურ პრაქტიკაში და დიდი იმედი გვაქვს, რომ კორაქსანის გამართვის. ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოების მიერ რეკომენდებული კორაქსანის ეფექტურობა არაერთი ფართომასშტაბიანი კვლევის საფუძველზე დადასტურდა. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ფრანგული ფარმაცევტული კომპანიის მიერ შექმნილი ინოვაციური პრეპარატი სრულიად ახალ ეტაპს ხსნის გულის იშემიური დაავადების მკურნალობაში.